ხო ქალბატონო? ხო, აგერ ვართ ბიჭები ობიექტზე კაცო, პირველი პირი შპაკლი წოუსვით და ველოდებით გაშრობასო გოდოუსვათ მეორესო. ხო. მეიცა გაშრა მე მგონი გაშრა. ბიჭო, სამ ტუშში ვარ, კლიენტი მევიდა მე მგონი, მანქანა არის. მახია, რა გინა ახლა? მახია, მიმიშვი ძმაო, რა გინა შენ? ხო ეიღე საქმე ეს. გაუმარჯო ჯიგარო, რა გინა აპა, დამგრევა გინა ბრა, დამგრევა თუ გინა ძმაო. ეს არის პერფორატორიც არის იმო, გეიგე და დრელიც არის. იატოს ფირმა არის ძმაო, პროპერიში მაქვს ძალიან მაგარ ფასად ნაყიდი. ესე იყო საქანა, გეიგე? არა, დანგრევა არ მინდა. აბა რა გინა ჯიგარო? რა გინა ძმაო, აქენა ელექტროობა თუ გინა დეინახე რა მაგარი რაღაც არის. ზოლს ასე მიადებ კედელზე გააკეთებ ზოლს ჩასვამ კაბელს შიგნი, გეიგე, მაგარი რაღაც არის ეს. გეიწიეთ ბიჭო იქით. საქმე უნდა ივიღოს იმ. არა, ონკანის გაკეთება მინდა მხოლოდ. რა გინა? ონკანი. მერე პრობლემა არ არის ძმაო. ამ კლუჩებით გავაკეთებ რა, დაგიჯდება 2500 ლარის იმ. არა, პატარა ონკანია, ეხ დიდი არ არის. აა, პატარა ონკანი არის, მაშინ ყველაფერი იმა. აგერ ამით გავაკეთებ ძმაო, დაგიჯდება 20 ლარი სულა, გეიგე. 20 ლარი. კაი, დაჯექი წავიდე. კაი, ახლავე ბრატ, მეცა ჩავაწყო ჯიგარო უკან. უ დედა მაგარი სიცხეებია ასე. აი დედა, აუ ძამია დღეს რა დღეა დღეს? ოთხშაბათი ხო არა? ოთხშაბათია კი. ე ვერ წამოვალ ჯიგარო. გაუმარჯოს. გამიჩერე ძმურათ აგერა. რატო რა იყო რა ხდება? დუქნიკარობა არის ჯიგარო ბიჭები აქანა პატარა ქეიფს ვაპირებთ გეიგე. მამისმინეს იმ ახლა რა ვქნათ. ესენი აქანა ეწყოს გეიგე ყველაფერი სიმ ესენი ყველაფერს ტოვებ და დამირეკეს ზეგე. გეიგე. ჰე დავა იმედი აღარ უნდა მაგას.